ეიო, დავბრუნდით მეორე გადაცემით და ჩვენთან უკვე სხვა სტუმარია, მაგრამ ისევ პიმპიდან. პიმპის წამყვანი, ძალიან თესლი რეპერი, ჩემი ძველი ნაცნობი მეგობარი და ძმა და რა შეიძლება კიდე ითქვას. ძალიან კაი კაცია. მადლობა ძმაო, მადლობა. Koa Mohawke. ძმა ხარ, გამოსწორდა ძალიან წამოწება ჩასწორდეს. გაიხარ. ხო, ჯიმ რაც იგიჟა აქვს ნახე ეგეთ და რაღაც ივენტუსიო და ჯიგამი ერთიანეო და რაღაცეები რომ გადაირია, ბანძი გუნდი რო ყავს რა. მე მინდა დღეს ცოტა სხვანაირად მოვიდოს, მაგრამ დავსხე. ჯერ ნახოთ რა. რა სილამაზე. ხალბატონებს გავაწყობ. ისეთი ფორმები არა აქვს, როგორც ახალგაზრდობაში ქონდათ, მაგრამ აი ესეთი რობინსონის მესამე მოდელებია, ასე რომ ძალიან მიყვარს რა, სრულიად შემთხვევით გავაძრე, აი ყოველთვის მევასებოდა ჯორდანის 6 რეტროები რა და მაგას გავს ძალიან მაგრა და მაგაზე მეტადაც მომეწონა დაჟე. აი ეს ალბატონებია ცოტა ბებრები, შელახულები, მაგრამ მიყვარს ძალიან და მინდა რომ რაღაც რესტავრაცია გავუკეთოთ თუ როგორც თქვენ ხოლმე. ბაზარი არა. ბიჭო, ძალიან მაგარი დიზაინი აქვს, იმენა ძალიან საინტერესო პატერნი მიყვახო და აი იმენა კაი სამუშაოა რა. ჯერ ზუსტად არ ვიცი რა მინდა რომ ეხატოს, მაგრამ რაღაცას იმედია ერთად მოვიფიქრებთ რა. ბაზარი არა. რაღაც აი პატარა მიმართულება მაინც მომცე, გასწორებს. იპის უშვებ. ცოტა ხანში. ნაის. სილა სტაილ ბენდერი ერქმევა და შეგვიძლია რაღაც მაგმუღამში გავაკეთოთ რა. ბაზარი არა. ძალიან მევასება ვაფშე ინტერესები რა, ანუ ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო მუსიკა ვაფშე. ხო, ასე. ასე ზავი თუ მინდა მაგმუღამში ვქნათ, ოღონდ ცოტა ისეთი რა. სოლიდური. ხო რა, ძალიან ისეთი არ მინდა. ნახატებით სავსე რა. ბაზარი არა. რაღაცა შეიძლება გამოწყდეს რა. მე მჯერა ისიდან ნახოთ რა. უეჭალო და გამოვიდა. ბავშვობიდან მევასება შესაძლოა ყოველთვის მევასებოდა და დაჟესხვებს საფესტივალები მევასება ეგრე ვიცი რა. იმიტომ რომ პირველ ყურადღებას სატისფაქციო შესაძლებელია რა. შენ და კოჩას იმენა რა თავი რაც მახსოვს სულ სირისები მევასებოდა რა და ბაჭბაჭა რაღაცეები მე აი მოვიდე რა. აი იმას ჯანოსკები მევასებოდა და ვანსები ვიცი რა მთელი ბავშვობა. და ესე ტიპებს ჩემს გარშემო ვინებიც არიან და ოდესმე ყოფილან ყველას ფეხაცმელი მახსოვს რა მე ვარ. ბავშვობიდან ის მაქვს რა. და ჩემი თან სულ კონფლიქტი მქონდა ბავშვობაში და ჩემი და მიცავდა. იმიტომ რომ ფეხაცმელი თუ მომეწონებოდა და ჩემი ზომა არ იყო და ერთ სამი ზომი დიდი, მაინც ყიდულობდი რა. ევასებოდა და მე კი რო გავიზდები მექნება რა და ჩავიცმებ. მე ხელ პირიქით ვქენი რომ ანუ ჩამომივიდა რა და ერთი ზომით პატარა ჩამომივიდა და ერთ-ერთი ლეგენდა გრაფიჩიკის გაკეთებული თეგი ჰქონდა ემათ რა, ოსირისი იყო ესეც. ერთი ზომით პატარა ჩამომივიდა კაროჩე და მაინც მეწაიდება და მევასაც. უეჭი ფეხებს იმენა სახეს ვაძრობდი, მაგრამ მაინც მეცა. კი, მაგრამ ეხლა უეჭო ეს მართლაც ვიცი რა, ფეხაცმელები თუ გიყვარს, არასდროს ხუთში არ უნდა გიდოს და დამალული რომ არასდროს არ ჩავიცმო, ანუ ეგ ვაფშე არასწორია ფეხაცმელები რომ მიყვარს, იმიტომ რომ მინდა რომ რაღაცა ეს ყობა რაღაცა მეცოს უეჭო. თუ შევინახე რა ჩემ ფეხებად მინდა რა, ამიტომ სულ ხმარობ რა ყველა ფეხაცმელს როგორიც არ უნდა იყოს. რანაირი გზნობაც არ უნდა გქონდეს მის მიმართ, უეჭველი სულ ხმარობ. იმიტომ რომ ეგა მუღამი ქალაქში რომ გადიხარ, ასე რომ გადიხარ, კომფორტულად თავს. ესე ხუმრობ ხოლმე ხშირად და შემიძლია შიშველია რომ ოღონდ კარგი ფეხაცმელი მეცოს რა, მართლა. მაგას პირს მიგეხედება რა. ხო, და დავდივარ თან ვეძებ რა, გიჟივით რაღაცებს რა, 1000 წელიწადია, ჩემი ბარიგები მყავს რა, კაი გაგები თავს. ცუდი გაგები ჯოშია. კაი, დილერები რა. პროსტა იქ მაშინ ფეხსაცმლის კულტურაში ან დილერებს ეძახიან. ო, იასნა. ვითომ ბარიგებს ეძახიან და მაგონჩი. ხოდა მაგ ვიღაცები ყავს და მირეკამენ რაღაცები რომ ჩამოწდა და მოდი ნახე რაღაცები. ფეხსაცმელი ეხლა რაც მასვია. რო ნახე ფოვერის სერიალში, ფიჩერის სერიალში რა. ესეთი ნაგლი რეკლამა ჰქონდათ. რაღაც განგსტერულ დაჯგუფებას
მაგიდასთან ისწრიან და ერთ-ერთ ფეხიედო მაგიდაზეა და ამ სასწავლო შევა მე უეჭელი უნდა ვიყო და შევედი რაღაც ძალიან ბევრი ნული ეწერა თუ რაღაცა და მე ოკეი შევაგდო ფეხებზე მიდია და სადღაც 3-4 თვეში მირეკავენ რომ მოდი აბა დაახლოებით ახლა რაღაცები ჩამოვიდა და მივედი და არაფერი არ მომეწონა და გამოსulis დროს აი ესე კარგთან კიდია რა ეგრე მე მივედი და მეთქი ეს რა არის რა სამოდ დავაკვირდი ვაშე მეგა რაც მითოდა და ვიდეო 100 რაც ხო. როდესაც ექვსას 60 დოლარი ეწერა რა და უნდა გეკეთო აუვიჩვენ. ასე რომ მე დავეწებ და შენც კარგი შოუა იდეაში მოგიყვები რა და ეგ მაგას თუ გააკეთებ არ დავასპოილერებ რა შეიძლება თქვა რა. თუ გააკეთებ მაგრა გამისწორდება რა. ჩემს ტრაგილერებს ესაა შუს დილერებსაც ვეთქვი რა. იე მოიწვახა. საერთოდ ის ფეხსაცველები ვისაც უყვარს ჯობია თუ რამე გაქვთ ჩემი აზრით მსგავსი რამე, რასაც ვერ ელევით ასე ვთქვა და ვერ აგდებ და გინდათ რომ გქონდეთ სულ მოდის და რავი ეს კაცი მგონია რომ დიჟუ რაღაცას გაგიკეთებს რა და მე მიყვარს ფეხსაცველები ბავშვობიდან მე აქ სკაფ რაღაცები მაფლექსავე რა სურათებში და დალშე მადლობა რა კიდევ ერთხელ და ვისაც სურვილი ექნება მე მგონი კარგ რამეს აკეთებ და წარმატებას გისურვებ რა ტრიალებს ხელებს როგორ გასწრებ და ხალხემებს ჩემი შვილი შენზე ვერაფერს ვერ გაიგებს თუ წამოსწოვინ მესიქვე ფეხბურთში გავიგდებ ჩემი ჰეი უბრალოდ ცნობილია ვიდრე შენი თავი მთხოვ რომ დაგითმო კიდევ ერთი წამი რომ მომიდეს უზი ფლოუს დაგიდებ მოусმინიას და სივრცეს მან ყველაფერს გაიგებ მან ყველაფერს გაიგებ როგორ გავიზარდე როგორ დამიფასეს როგორ მოვკალიდე თავი გამიხადრეს მე მშვიდად ვიღებ ამ ყველაფერს ბევრი მოვიდე და უნდა გენახა თავი როგორ გამაძლეს სტუდიის კაც მიღმა როგორ იბარბაცეს და ფარსი ისტორიები როგორ მომატარეს business classic ხანში ვიკატავე ამ ქაოში ეს კლასიკ შეგიდათ გმიმოსნენი join star კინა პასი და თავი თუ აქტივდა შენი საქმე და გავი ინდიგო ფერებში ვერ დამემალებ ხსნი პლანეტებს მედუზებთან ერთად მათში ვიკარგე შენ კი მიყურე თვალებში დაფაციცები ძუყ მერინგზე მუშავ ხალჭავ შენ გიატაკს ხალს ურთამ გარშემო ქაოს ვეფერეში ჰეი მეტახიან პრიალდები ეს 28-ს ნემალები oh shit ნიგრინმა გადადენა მის სამყეში ახლა ჩემი დრო მოვიდა კოსმოსში ყველა საქმე გამოვიდა ახლა ჩემი დრო მოვიდა კოსმოსში ყველა საქმე გამოვიდა დავბრუნდით ისევ იგივე სტუდიაში ცოტა განსხვავებულ ფონზე ძალიან დიდი მადლობა ჩემ ძმა ლენგს ამ სტუდიისთვის რომ მათხოვა ამგლელი დღის შემდეგ უკვე მოხატული გამომცხვარი ფოტოსები მოვიტანეთ როგორი მოლოდინი გაქვს მე ոչ რა გამგეს შემიძლია ესე ვთქვა რომ ახლოს არ ყოფილა ჯერ ფეხსაცველთან რომ ეხლა რომ ახსნით და მომაწოდებ რომ უფრო უკეთ ავუქვა რა არის ფოტოებით ვიცი როგორი უნდა გამოსულიყო და გამიაკი ყველაფერი ვნახე ძალიან გამისწორდა რომ იდეაც რო შევფუთეთ ეგეც ჰარდკორი იყო იმედი მაქვს კი არა დარწმუნებული ვარ გამისწორდება მაგრამ და თან ის იმისთვის ზედგამოჭრილი შუზები იქნება რა ბევრ კადრში იქნება ის კლიპის ასე რომ მშვენიერია ბაზარი არ არის შენ მოგეწონა მუშაობა ბიჭო კი ანუ თან ისეთი თემა არის ვაფშე ანუ ეს ავატარი არის ჩემი ბავშვობის ერთ-ერთი აი ნათელი წერტილი ასე ვთქვათ რა და ანუ რავი დღემდე იმენა რამდენჯერ მაქვს ნანახი და რამდენჯერ ვაპირებ კიდე მე თქვა იცის ხო და რავი ანუ ძალიან გამისწორდა მაგ მხრივ რომ ანუ აი ჩემი საყვარელი თემასთან მქონდა შეხება რა ხო ეხლა მithumetes
ჩემ საყვარელ თემასთან, ჩემ საყვარელ თემაზე. ხო. მოდი ვნახოთ მაშინ და შენი რეაქციაც მაინტერესებს. Voila. Tashi ekonomებზე business class-ი. ხანში ვიკატავებ ამ ქაოსში ეს კლასი. ჩემიდან გმიმოსმენი joins და კინა პასი და თავი თუ ოქტივ და შენი საქმე და Mitsubishi 427 ოპა hardcore თავიდან ეგრევე მინდა ვთქვა რომ მე მგონი ჩაგხადეთ ზამი ჩემი ჩემგან გაზდის ბიჭო თქვენ არ დაწეროთ არაფერი ვაუ ასწორებს ძალიან მომწ მართლა უნდა გავხსნათ რა რაცები უნდა უკვე ინტელი ისინია რა ქვია სკეჩები ხო აქ რაღაცა პროცედურებია შესაძლებელი ეს ნაწილი ყველაზე მეტად ასწორები და ვაფშე ჯერ თავიდან მუღამი იყო რომ ეს რო ყოფილიყო ისედაც გამისწორდებოდა მაგრამ მე რაც მითხარი რომ ესეთ რაღაცებს ვაპირებ ცოტა სპანერად ხონა მოფიქრებული მე და შენ მახსოვს და რომ ტექნიკურად რო გამომიგზავნე მივხვდი რომ ეს ბევრად ჯობდა რა მაგ ყველაფერს რა ჩამუშავოთ ხო კარგი ფასაცველია რა ბევრი ისაა რა საინტერესო პატერნები აქვს რა იმენა ანუ ერთმანეთზე ლეიერები და რაღაცები და ანუ ძალიან კაია იმენა რა ცოტა ართულებს ეგ სამუშაოს სიმართლე ვთქვა მაგრამ ანუ საინტერესოა უფრო რა ჩემთვის განსაკუთრებულად საყვარელი ფასაცველი მოვიტანე შენთან და ძალიან ხმაყოფილი ვარ იმიტომ რომ ამას ხშირად ვიცვამ და ხშირად ჩავიცვამ უეჭველი რა ეხლა ჩვენ ფინალი გვაქვს ცოტა ხანში რა 7 მაისს და მანდაც მოვირთავ ამერიკას ვიწყავებ ამით და ვიტყვი რომ აქ ჰაერს მარტო მევჭერთ თქვენს უკნებოდ არავის არ გეწყინოთ ბიჭო ეს რატო ვამობიცი ამ ყველაფერს იმიტომ რომ ამ ბოლო პერიოდში ტიპებს ძალიან ხშირად წqინთ რაღაცეები რა არ ვიცი რა ეგ ვაფშე ის არის რაღაცა ტრენდივით არის რომ აი ძალიან ადვილია რომ ვიღაცა საწყენინოთ ხო იმიტომ რომ მოწყენილები არიან მე ვაფშე არ ვარ ნაწყენი პირიქით გახარებული ვარ ესეთი წინვალე რაღაცით მე მიხარია რომ ეგეთი ფიდბექი მიიღე ამგად ვიგრძნობ თავს მე მგონი აშინდებ ფენს მე მომეწონა მაგრამ ჯიმ აპატია კიდე ერთხელ მე მგონი კი არა უეჭველი ჩაგიდეთ თქვენ დაწერთ კომენტარებში რომელი უფრო მოგეწონა არა ეგრე არ დაწერთ რა დაწერთ რომ ლუკასი ჯობია ძალიან გამიჩნდა მოდი ცოტა სიმართლესაც ვიტყვი რა დავაი ძალიან დიდი ხანია ველოდები განა იმიტომ რომ რაღაცა უბრალოდ ეს მოლოდინში ვიყავი როგორ ფრი გამოვიდა და ჩემი ფასაცველები როგორ დაინახე შენ ეგეც გამისწორდა ამ შენი ხედვა რომ მიუმატე ამ ყველაფერს რა თორემ მე ბანძური რაღაც გამოგიგზავნე გასულს აქ თვალები მინდა მეთქი რა ხო არა ბანძური არ იყო პროსტა ანუ ტექნიკურად არ კეთდებოდა ისე რომ ანუ აი არა ეს ბევრად ჯობია რა ეს ისაა თან რა ძალიან თან რეპერული მუღამია ამ ყველაფერს რა დაფლებს ყველაზე მაგარი რა იცი ამჯერამე ამ რაღაც ზოდიაქოების და რაღაცეების თუმცა ჰაერია ჩემი ელემენტი რა და მანდაც ანგს ვემთხვევი რა ასე რომ შვენიერი საჩუქარი მაქვს ძმაო რა 17 ივნისს მაგ დაბადებისა და ჩავთვლილო წინასწარი საჩუქარი ბაზარი არა ან დაპატიჟებული ხო რა სტარტერს მოვაწყობ სადმე გიჟებივით კადრის მიღმაგეთქვი მე მაგას მოკლედ რა ეგეთი custom გამოგვივიდა დღეს და თუ მოვიწყდება ხოლმე რა ამის ბაზარი რომ რაღაცა გამოიწერეთ არხი და რაღაცა და მე თვითონ არ მევასება ხო ბაზე ხარ ხო ის რთულია მეც თავიდან ძალიან გამიჭირდა რომ მეთქი აუ ისე და მე თვითონ არ ვიწერთ ძმაო არხებს და რაღაცეებს ვიძახდი მაგრამ ეს ბოლო პერიოდი დავამუღამე რა რაც მაინტერესებს იმას უეჭველი ვიწერ იმიტომ რომ ხო არა ეგ გამჭირდება უეჭველი რაღაცის ნახვა და თან თუ კარგი არხია მით უმეტეს თან თუ გაინტერესებს ვაფშე hardcore-ია ასე რომ მეგობრებო ვისაც გიყვართ ვისაც ხატვა გიყვართ ვისაც ესეთი ნამუშევრები გევასებათ და მასთან და მის კარგ სტუმრებთან ერთად დროის გატარება ჩემი აზრით ღირს რომ ეს არხი გამოიწეროთ შეგიძლიათ დისლაიკი დაუკეთოთ ან ლაიკი თავარია გამოიწეროთ რა მაგას დისლაიკებს არ აჩვენებს და მაყურებს თუ გინდათ პირიქით აქტივია ექშენ ხო იასნა ასე რომ მე მგონია რომ
აი ნახე შენ აბერტაცელი რომ მოვიტანე. სახლში რომ წავედი, რა თქმა უნდა დავსერჩე რაღაცეები რა, და მაგის მერე YouTube-ზე მყავს ტიპი, რომელიც custom იმენა მარტო forcer-ზე მუშაობს რა. და custom რაღაც ნახატებს უკეთებს ტიპებს რა. და ამით ის თქმა მინდა, ანუ მე რო შენთან მოვიტანე ვერსაცალი გამიშა სურვილი რომ ეს კულტურა უკეთ გამეცნო. და აი ნელ-ნელა დავიწყე და დამეხმარა იასნია YouTube-ი რა. შენთან ცოტა ვიდეოდებს ჯერჯერობით, მაგრამ რაც უფრო მეტი გამომწერი გეყოლება, რაც უფრო მეტი კლიენტი, ესე ვთქვათ, მით უფრო გაიზრდება შენი არხი და გონია რომ უფრო თეორიულადაც ახსნი ამ ყველაფერს როგორ კეთდება და ხალხს დაინტერესებს. მე დამაინტერესა, ამისთვის ძალიან დიდი მადლობა შენ. მადლობა ლოკაციას, მიშკაც მახარ, რომ დაგვიწმე ეს ბიჟომები მედია შენს მოგწონს. და რავი, წარმატებებს გისურვებ. მადლობა გოგო. ბევრ კარგ რამეს გააკეთებ რა და მე თუ რამეს შევძლებ დახმარებას, აუცილებლად გვერდში მიყოლე. შუზები მაქვს, შენი ფულმენტიც მაქვს, აგერ. ოღონდ ბევრი პრინცესა მაქვს, ახლებსაც რო გამოვიწერ, თუ რამე მოვიფიქრეთ, შეგვიძლია რამე მოვიფიქროთ იმასაც რა, გემრიალობა. Alright. ხმიანდება. ზუკნებს უცხარი რომ ავატარ შეიძლება. როგორც წინა გადაცემაში ვთქვი, ანუ ესეთ თესლვიძე თუ გინდათ რომ თქვენი ბოტასებიც მოვიდეს და არ იყოს რაღაცა პროსტა, რავი, ქარხნული რომელიც ყველასაცვია, ოღონდ ორიგინალები. სხვა არ განიხილება ვაფშე. ვაგზალი და რაღაცეები. მოიწერეთ? ეგ არის. ავადი, შემდეგ გადაცემამდე რა. Peace.